საღამოები რადიო იმეზე. Საღამოში დგას რადიო იმეზე თერშე გადაცემა კატოს საღამოების ეთერ სტუდიაში მუშაობთ კატო და ხმის რეჟისორი თამუნა. Da, დღეანდელი ჩვენი ბიჭის ამბავი ძირითადად მეორე კარგი ბიჭის დახმარებით მოამზადე. Მას რაც კი ინფორმაცია ჰქონდა თავის დროზე ყველაფერი მოიძია და მოიჩხრიკა და მისი საერთოდ ყველა რაც კი წიგნი გამოსულა მისი ხელიდან ყველა ძალიან საინტერესოა. ანდრი პერუშეს კიდე ცალკე თემაა ეს კაცი. Რამდენ საინტერესო იყო ის წიგნები რომელსაც ის წერდა ამა თუ იმ ცნობილი მხატვრის შესახებ და ძირითადად მას დავეყრნობით და მას ვენდობით, იმიტომ რომ მე როგორც ვნახე თვითონ მის წინა სიტყვაობაშიც მან სწორედ ყველა სხვა მონაცემი და ყველა სხვა ცნობა შეკრიბა, რაც კი შეეძლებოდა ედუარდ მანეს შესახებ მოეძიებინა და შეეკრიბა და ყველა აზრი და მოსაზრება დღეს რასაც გამოთქვამთ ეს ანრე პერუშოზე დაყრდნობით იქნება და შეიძლება ძალიან ბევრი თქვენგანი რაღაცაში მერე არც დაეთანხმოს, რაშიც არაფერი ცუდი არ არის. თუ კი ყველა ერთნაირად ფიქრობთ, გამოდის რომ არავინაც არ ფიქრობს. რაც შეეხება ჩვენს ბიჭს ედუარდ მანეს, თვითონ ეს კარგი ბიჭი ანრე პერუშო თვლის, რომ ძალიან ზედაპირული იყო ის დამოკიდებულება და ეს შეფასებები, რომლებიც იყო ედუარდ მანეს პიროვნების შესახებ და რომ ის გაცილებით ღრმა იყო და გაცილებით საინტერესო და მრავალშირიანი ადამიანი იყო, ვიდრე ეს ვინმე წარმოედგინა და ის რომ ამბობდნენ რომ თითქოს და მას ის ელტოდა სკანდალებს იმისათვის, რომ რამენაირად მოეპოვებინა პოპულარულობა, ეს აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს, იმიტომ რომ ამ სკანდალებს მისთვის არანაირი გულის ტკივილის მეტი არასოდეს არაფერი არ მოუტანია და პირიქით ეს ძალიან შორს იყო მისი ნატურისგან და აბსოლუტურად უცხო იყო მისთვის ეს ყველაფერი. Da, ძალიან გამარტივებულად წარმოაჩენდნენ ამიტომაც ჩვენს ბიჭს, მას ხან წარმოაჩენდნენ ესე კაცს, რომელიც სკანდალებით ცდილობდა პოპულარულობის მოხვეჭას და ხან კი როგორც ბურჟუას, რომელიც ესე გატეხა და გასრისა მისთვის რთულმა ბედმა, მისთვის რთულმა მხატვრის ბედმა და ესე ეს იყო ბიჭი, რომელიც ცდილობდა, რომ კაბანელი, თუ კი გახსევთ ალესანდრო კაბანელის ნამუშევრები, რომელიც ცდილობდა ანრი პერუშო წერს, რომ კაბანელის მსგავსი პოპულარულობა ჰქონოდა, იმიტომ რომ მან ჯერ კიდევ არ იცოდა, რომ ის ედუარდ მანე იყო და სად კაბანელი და სად ჩვენი ბიჭი. Da, ედუარდ მანეს შესახებ ვთხრობას ის იწყებს, ანრი პერუშო იწყებს 1940 წლიდან და მოდით ჩვენც ასე განვაგრძოთ ჩვენი საუბარი. 1940 წლის პარიზში ამოგვაყოფინებს ის თავს, სადაც ცის მარე დღეს ერთსა და იმავე დროს ბოლო ღილამდე შეკრულ სერთუკში, რომელიც დამშვენებული აქვს ესეთი საპატიო ლეგიონის ორდენის ბაფთით, ბატონი ვინმე ძალიან სერიოზული და ოდნავ სევდიანი, სერიოზული სახით და სევდიანი თვალებით მიდიმოდის და ისე მიდიმოდის ის ერთსა და იმავე ქუჩაზე, რომ ამ ქუჩის მცხოვრებლებს ისე დროს მიდიმოდის, რომ შეუძლიათ მასზე საათიც კი შეამოწმონ, ისეთი სიზუსტით მიდიმოდის ეს ბატონი. და ეს ბატონი არის ოგიუსტ მანე, ესეთი სამაგალითო ჩინოვნიკი. ის მიეკუთვნება ოჯახს, რომელიც წარმოშობით არის ილ დე ფრანსისიდან და ამ ოჯახის შვილები უკვე 200 წელია ტრადიციულად იკავებენ მეტნაკლებად მნიშვნელოვან ოფიციალურ თანამდებობებს. მისი ოგიუსტ მანე 1831 წელს დაქორწინდა არასიყვარულით, არამედ უბრალოდ იმიტომ, რომ ასე იყო მიიღებული, რადგან მისი რანგის ჩინოვნიკი წესით და რიგით დაქორწინებული უნდა ყოფილიყო. უმჯობესი იყო დაქორწინებული ყოფილიყო და ამიტომაც დაქორწინდა. ის დაქორწინდა ეჟენი დეზირე ფურნიეზე, რომელიც 14 წლით უმცროსი იყო მასზე და რომლისგანაც მას 3 ვაჟი შეეძინა. და ავიენები იმასაც ამბობენ, რომ მესე მანე ვაჟებს გოგონებს არჩევდა, მათგან ნაკლები ხათაბალაო. იმ დროს როდესაც ესე ჩვენ მესე მანეზე ვლაპარაკობთ, ყველაფერი კარგად არის,
იქნებოდა, რომ არა მისი უფროსი ვაჟი ედუარდი, მისი ვაჟი და ჩვენი ბიჭი, რომელიც ну право გამოდმებით ხანრის გამო წუხდნენ მშობლები მასთან დაკავშირებით ხანრის გამო და ეს ხანრის გამო და ხანრის გამო ძირითადად იყო ის რომ ჩვენი ბიჭი ძალიან ცუდად სწავლობდა ესეთი გაფანტული იყო მოუწესრიგებელი და გულგრილი იყო საერთოდ სწავლის მიმართ ოჯახმა ფიქრა რომ იქნებდა რაღაც უფრო სხვა სასწავლებელში რომ შევიყვანოთ უკეთის სწავლას და გამოსწორდეს და ამიტომაც ის შეიყვანეს როლენის კოლეჯში და როლენის კოლეჯი მნიშვნელოვანი ამბავი არის უმნიშვნელოვანი ამბავი არის რომ ჩვენი ბიჭი მეხუთე კლასში მეორედ ჩარჩება მაგრამ მნიშვნელოვანი ამბავი არის ის რომ აქ ის გაიცნობს ანტონენ პრუსტს რომელიც მერე მოგვიანებით იქნება დრო და სულ ცოტა ხანს იქნება კულტურის მინისტრი, მაგრამ ჩვენი ბიჭის ედუარდ მანეს განუყრელი მეგობარი იქნება მთელი ცხოვრების მანძილზე. ისინი გარკვეული პერიოდი, როდესაც მანე კლასში ჩარჩება და ანტონენ პრუსტი გადავა მომდევნო კლასში მათ მოუწევთ გარკვეულ წილად განშორება, თუმცა ისინი მაინც ახერხებენ ერთმანეთის ნახვას ხან როგორ და ხან როგორ და აი მერე როდესაც ისინი ისე პარიზში არჩენიან დღესაც შეიყრებიან, მერე უკვე არასოდეს აღარ დაცილდებიან ერთმანეთს. ცუდად სწავლობთ, ხატვის კლასში დავდივართ და აქ ნუ გადაწყვეტს რომ გააკეთოს არა ის რასაც ავალებენ, არამედ თავისი კლასელები დახატოს და მათი პორტრეტები შექმნას და მერე მთელი კლასი აღყვება მას ამაში და ნუ დღესდღეობით არ ვიცი რა მოხდებოდა სკოლაში, მაგრამ მე სკოლაში სწავლობდი და ის ბატონი ვისაც სჯეროდა რომ ხატვას გვასწავლი და დარწმუნებული ვარ ზუსტად ესე მოიქცა და როგორც ედუარდ მანეს ხატვის პედაგოგი მოიქცა, გაცეცხლდა და ნუ ყველანი დასაჯეს ისე რომ დაავალეს რაღაცა გარკვეული ერთი რაღაც ნამუშევარი უნდა შეესრულებინათ მათ ყველას და ამით დაუკდა მათი პედაგოგის გავება. 1857 წელში გადავინაცვლოთ, მოდით საკონკურსო გამოცდები უნდა ჩააბაროს საზღვაო სკოლაში და არ გამოცხადდება ედუარდ მანე, არ გამოცხადდება ამ გამოცდებზე და ის ცდილობს, ყველანაირად ცდილობს მამას აუხსნას და გააგებინოს, რომ ნუ არ უნდა ეს ყველაფერმას არ აინტერესებს, ერთადერთი მას რაც აინტერესებს ეს არის ის რომ გახდეს მხატვარი. ოგიუსტ მანე კი ეჭვის თვალით უყურებს მხატვრობას, მაგრამ თავადაც ხვდება, რომ მისი შვილისგან მაინც და მაინც რა ნაოსანი უნდა დადგეს, მერე ადგება და სხვადასხვა საქმეში ჯახედულ ხალხს კითხავს ღირს თუ არა მხატვრად ყოფნა და ის რომ მან შულს ნება და ართეს რომ მხატვარი გახდეს და მას საქმეს ჩახედული ხალხი აუხსნის რომ ეს ბოჰემური ცხოვრება ეს ყველაფერი მოგონილია და თუ და მხატვრების იერსახეს ეს ყველაფერი აკნინებს და ამიტომ გონია ოგიუსტ მანეს რომ ისინი არ არიან სერიოზული ადამიანები და თუ კი მისი ვაჟი სერიოზულად მოეკიდება ამ ყველაფერს და სახელმწიფო დაკვეთები ექნება, მაშინ მისი ცხოვრება ფინანსურად ყოველმხრივ უზრუნველყოფილი და გამართული იქნება და ნუ ოგიუსტ მანე გადაწყვეტს რომ დაუჯეროს ამ საქმეში ჩახედულ ხალხს და მისი ვაჟი ხდება მოწაფე ხდება კაცისა რომელსაც მაინც და მაინც არ მიუწევს ოგიუსტ მანეს გული იმიტომ რომ ცოტარიყოს და ეჭვება მისი შესაძლებლობები და მისი მონაცემები ტომ კუციურის თუმცა იმიტომ რომ ის არ არის ოფიციალური ევრი ინსტიტუტისა, მაგრამ ნუ მაინც დაყაბულდება მერე ის თავის ვაჟის არჩევანს და როგორც ანრი პერუშო წერს, სამართლიანობა მოითხოვს იმის აღნიშნას, რომ ტომ კუტიური ეს იყო ფერმწერი, რომელსაც ჰქონდა ჩინებული რეპუტაცია იმ დროისთვის და კოლექციონერები ერთმანეთს ხელიდან სტაცებდნენ მის ყველაზე უმნიშვნელო ჩანახატსაც კი. ტომ კუტიურს კი აქვს ასეთი რეპუტაცია, მაგრამ ჩვენი ბიჭი არ ჩათვლის საბოლოოდ, რომ ღირს რომ მიუგდოს ყური მის რჩევებს, გარკვეულ დრომდე ედუარდ მანე უგდებს ყურს მის რჩევებს და მერე ამ ყველაფერს მაინც ლუვრში გადაამოწმებს და ის ხატავს ყველგან, მას ყველაფერი აინტერესებს, ყველაფერი აღაფრთოვანებს, ყველაფერი ახარებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენი ბიჭი ესეთი თავქარიანია და გაოგნებულ, გაოცებული ყველაფრით, უბრალოდ ესეთი კარგი ბიჭია და მის სულს
ერთი სხვა კარგი ბატონი როგორც წერს, რაც მეტი საქმე შეუძლია და მეტი რამტოვების დაბეშტილებას ადამიანის სულზე, ესე იგი მით უფრო მეტი სიღრმეა იქ და მეტი ადგილი და უნდა მანიშნებს, რომ ადგილი შეიძლება არის სტუდიაში, მაგრამ დრო აღარ იცმენს და საინფორმაციო გამოშვების დრო. არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმეზე. Pe ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ედუარდ მანეს შესახებ. Ჩვენ დავტოვეთ ესე, რომ ტომ კუტიორის სახელოსნოში მივაბარეთ საკუთარი გადაწყვეტილები, თუმცა ძალიან მალე მათ შორის მოხდება განხეთქილებათ ეს შავი მრავო, რომელიც მათ შორის ჩაირბენს, რომლის ბრალი სულაც არაფერი არ არის, უბრალოდ შავ მრავოს აბრალებენ ხოლმე სიამოვნებებს. ეს ჩარბენა ესე სამუდამო იქნება, გამუდმებით მათ რაც გარკვეული შეხლა შემოხლა ექნებათ და პირველი განხეთქილება, როდესაც მოხდება მათ შორის, კუტიური განუცხადებს, რომ თუ გიეჭვგეპარება პედაგოგის ღირსებებში, მაშინ უმჯობესია დატოვო პედაგოგი და ჩვენმა ბიჭმა მაინცდამაინც დიდხანს არ ალუდინა, როგორც კი სთხოვეს, მაშინვე აასრულა რაც სთხოვეს, მაგრამ ძალიან ხანმოკლე იყო ეს განშორება. ედუარდ მანეს მამა, მოგიუსტ მანემ, როგორც ბებები იტყოდნენ, ქლა აქტოდა თავი შეუშვირა და დრაკი ნაციონალური სამასის დღე ყოფილა ჩოხახალუხი ჩემოიღია და ნუ მოითხოვა, რომ მისი ვაჟი აუცილებლად ისევ დაბრუნებული იყო ტომ კუტიურთან და მანე ძალიან ადვილად დაყაბულდა, უმცროსი მანე ძალიან ადვილად დაყაბულდა ამას, მაგრამ მთავარი მიზეზი რის გამოც ის მამას ამ ყველაფერზე ძალიან ისე მარტივად დათანხმდა, იყო ერთი ძალიან ლამაზი ახალგაზრდა მუსიკოსი ქალი, სიუზანა ლენჰორფი, რომელიც ფორტეპიანოს გაკვეთილებით ირჩენდა თავს და ის მესი მანეს ვაჟებსაც უტარებდა ფორტეპიანოს გაკვეთილებს და ფორტეპიანოს გაკვეთილების მერე სასიყვარულო გაკვეთილები ტარდებოდა ხოლმე ედუარდ მანესა და სუზანა შორის და მათ ერთმანეთს შემოეყვარათ. ამასებაში სუზანა დაფეხმძიმდა და თუ კი ოგიუსტ მანე შეიტყობდა ამ ყველაფერს, წინა სკანდალზე ბევრად უარესი სკანდალი მოყვებოდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ის არავითარ შემთხვევაში არ დართავდა თავის ვაჟს, დაქორწინებულ უფლებას არ მისცემდა იმისა, რომ დაქორწინებულიყო მუსიკის მასწავლებელზე, რომელსაც ჯიბეში გროშიც კი არ უჭყალოდა და ნუ თუ მან ედუარდ მანე ძალიან შიშობდა, რომ თუ კი ის მამას წინააღმდეგობას გაუწევდა, მაშინ მამა მას დატოვებდა ყოველგვარი ფინანსური მხარდაჭერის გარეშე და ასევე შეეძლება მას მოეწია აიძულებული გამხდარიყო ასევე ის, რომ დაეტოვებინა საერთოდ ხატრობა და ყველაფერი, რაც კი მას მისთვის ძვირფასი და მნიშვნელოვანი იყო და ამიტომაც ის დედას გამოუტყდა ამ ყველაფერში. დედა ესეთი უფრო რბილი ქალი იყო, უფრო დამყოლი ხასიათისა, ის დათანხმდა იმაზე, რომ საიდუმლოდ თანაცხოვრება ჰქონოდათ მის ვაჟს და სუზან ლენჰორფს და როდესაც მათი ვაჟი დაიბადა, მათი ვაჟი დაიბადა 1952 წელს, ბავშვი გამოცხადდა, რომ ეს იყო არა სუზანას შვილი და საერთოდ ედუარდ მანეს ხსენება ხო არ იყო იქ, უბრალოდ ეს იყო მისი უმცროსი ძმა და ძალიან დიდხანს კი არა და მერე მოგვიანებითაც, როდესაც ოგიუსტ მანე გარდაიცვალა და როგორც ნუ გადაწყდა, რომ მათეს მადამ მანეს ედუარდ მანეს დედა ძალიან უნდოდა, რომ ეს კავშირი ყოფილიყო კანონიერი და ამ ყველაფერს ჰქონოდა ესეთი სახე და ფორმა, როგორსაც მოითხოვდა და როგორსაც ელოდა საზოგადოება, ჩვენს ფიცს მაშინაც არ უღიარებია თავისი ვაჟი და ის დარჩა, ნუ მაინცდამაინც მანეები არ იყვნენ ის ადამიანები, ყოველ შემთხვევაში სუზანა და ედუარდ მანე და მათი ვაჟი არ იყვნენ ადამიანები, ვისაც ესეთი რაღაც აღელვებდა, ამიტომაც მათმა ვაჟმაც ანრი პერუ შეწერს, რომ ის ძალიან მსუბუქად მიიღო და ისედაც იცოდა ძალიან კარგად მშობლების ქორწინებამდე, რომ ისინი მისი მშობლები იყვნენ და სხვების თანდასწრებით ის დედას ძველებურად ისევ ესევ სუზანას ეძახდა და ანდერჩიც კი ედუარდ მანეს არ შეუწერია, რომ ის მისი ვაჟი იყო, მანიქ მიანიშნა ანდერჩი მისი ვაჟი, გამოდიოდა ესევ და ესევ მისი ცოლის ძმა და სხვა არაფერი, თუმცა ყველანაირად შეადგინა ანდერძი ისე, რომ მისი ვაჟისთვის სასარგებლო ყოფილიყო ეს ანდერძი. და მოკლედ განხეთქილება გვაქვს ტომ კუტიურთან და ამაზე დროის დაკარგვა არ ღირს, იმიტომ რომ როდესაც ამ მასალას ვამზადებდი, ანრი პერუშოს წყალობი იმდენი მასალა იყო, რომ 90 გვერდი რომ
როგორც იქნა გავიმეტე რაღაცები ამოსაგდება და 90 გვერდამდე მივედი, ნუ მერე მივხვდი რომ შეიძლება 1-3 გადაცემა გამოგვსულო და ამიტომაც ვცდილობ რომ რაც შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები დავტოვო და მე არ შეგაწყენთ თავს იმაზე საუბრით როგორ ხატავდა, როგორად ხატავდა, როგორ ვითარდებოდა სალონში რამდენჯერ არ მიიღეს და რა პრობლემები ჰქონდა, იმიტომ რომ არ მინდა რომ დავემსგავსე ჩვენს ფინანსურ ექსპერტებს რამეს რომ ეკითხებიან ხოლმე და როგორ იტანჯებიან, რომ უყურებ ხოლმე ხვდები როგორ იტანჯება ამ დროს მათი სული შიგნით და თავში ტვინი და არ მინდა მათ დავემსგავსე, ამიტომაც მხოლოდ და მხოლოდ იმ ამბებზე ვისაუბროთ რომელიც ყველაზე მნიშვნელოვნად მომეჩვენა მე თვითონ იმ ადამიანებთან გადაკვეთა, რომლებთან გადაკვეცაც ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი ხალხი არიან ესინი. Da, nu, ერთი არის რომ იტალიაში იმოგზაურებს და გასაკვირი ამაში არაფერი არ არის, აბა კარგი მხატვარი მითხარით, ვისაც იტალიაში არ უმოგზაურია, დიდი იშვიათი გამონაკლისი ასეთი რამ. Da, ერთ ჩვენერ დღეს 1858 წელს ჩვენს ბიჭს ედუარდ მანეს ვიღაც უცნაურ ახალგაზრდა კაცს გააცნობენ, ჯერ კიდევ ახალგაზრდა კაცს, რომელსაც აცია ლურჯი პერანგი, ესეთი ოქროს ღილებით, ამ სამას ძმები გონკურები გილიოტინა მისჯილი სამას უწოდებენ და უკათკათესი ყელსა საყელო აქვს ყელზე, კისერზე და ესეთი შავი, ესეთი იტალიან კარგი და საოცხო ჰალსტუხით არის ეს ყველაფერი დამშვენებული და ეს კაცი რომელიც ჩვენს ბიჭს გააცნეს, ეს კაცი არის შარლ ბოდლერი. მანე არის 26 წლის, ბოდლერი ამ დროს 27 წლის არის და ისინი ძალიან მალე დამეგობრდებიან, რაღაც მყისიერი სიმპატია გაჩნდება მათ შორის და მანე ამბობდა რომ როგორი გენია იმალება ბოდლერის სახის, ბოდლერის გრიმით შეთითხნილი სახის ქვეშ და თვითონ კი ბოდლერი ამბობდა მანეზე რომ ეს არის ადამიანი რომელიც იქნება ფერმწერი, ის ნამდვილი ფერმწერი რომელიც იხილთებს თანამედროვე ცხოვრების ეპიკურ მხარეს და ის გვაიძულებს ჩვენ დავინახოთ და მივხვდეთ რავდენ დიადები და პოეტურები ვართ ჩვენ ჩვენს ჰალსტუხებსა და ლაქის ფეხსაცმელებში. Da, ძალიან ესეთი მე კი გიამბეთ რომ დავაქორწინეთ უკვე მანე, მაგრამ ამ დროს ხდება მანეს დაქორწინება ბოდლერთან ნაცნობების პერიოდში და მანე ეტიენ კარჟას წერს რომ მანემ ახლახანს მაცნობა თვითონს აღწერა, არის ძალიან საინტერესო როგორ აღწერს ბოდლერი მანეს დაქორწინებას. მანემ ახლახანს მაცნობა ზე მოულოდნელი ამბავი, დღეს აღამოს ის ჰოლანდიაში მიემგზავრება და იქ დან ცოლთან ერთად დაბრუნდება და მაინც ესეთი გაგებით და გულმოწყალედ უნდა მოვეკიდოთ ამ ამბავს, იმიტომ რომ ხმები დადის რომ მისი ცოლი მზეთუნახავია, ძალიან გულკეთილია და თან შესანიშნავი მუსიკოსია. ეს ამდენი ღირსება ერთი ქალის ერთ ქალში მეტის მეტი ხომ არ არის. Და ნუ გაოგნებული ბოდლერი იმიტომ იყო რომ მანე გულდასმით ძალიან წარმატებულად მალავდა მისა ესე თითქმის ოჯახურ ცხოვრებას სუზანასთან და მერე კი ძალიან ბევრი ქალი იქნება მის ცხოვრებაში, ნუ ცოლი მხოლოდ სუზანა და ამავდროულად მის სახელოსნაში ძალიან ბევრი ლამაზი ქალი მივა და წავა, მაგრამ სუზანას მიმართ როგორც ჩანს მას მე ძალიან ნაზი გრძნობები ჰქონდა, თუმცა არც იმ ქალების მიმართ არ ჰქონდა ვიგრძნობები და ერთ-ერთ პარაჩი ეწერს ჩემო ძირფას სუზანა, ძალიან დიდხანს ვცდილობდი შენი ფოტოს ნახვას, ბოლოს როგორც იქნა ნახე ალბომი რომელიც ჩვენს სასტუმრო ოთახში მაგიდაზე იდო და ახლა შემიძლია ხანდახან მაინც დავხედო შენს საყვარელ სახეს. ამ საღამოს გამომეღვიძა იმიტომ რომ მომეჩვენა რომ შენი ხმა ჩამეს მათ თითქოს და მეძახდი, ერთი სული მაქვს როდის დადგება ის დრო როცა ისევ შევძლებ შენს ნახვას, მაგრამ დრო ძალიან ნელა მიდი. Dro midis da mane ese artu ise siharuli telodeba imas rom satsa 40 წელი მოუკაკუნებს და ის არც ისე გატაცებით მუშაობს და 1972 წელს მოხდება ისე რომ ძალიან მოულოდნელად მის 50000 ფრანკზე მეტ გადაუხდიან მას მის ნამუშევრებში. ეს კაცი ვინც ამ ყველაფერს ჩაიდენს და ამდენ ფულს ესე გადაიხდის მანეს ნამუშევრებში, ეს არის პოლ დურან რუელი და ეს არის ესეთი
Arto dealeri არის შთამომავლობითი Arto dealeri თავიდან კოროდ და დელაკროატი იყო გადაცებული, შემდგომ ლონდონში ის მონესა და პისარო შეხვდა და მათი რამოდენიმე ნამუშევარი შეეძინა და როდესაც მანეს ნამუშევრები ნახა აღფრთოვანდა და ნუ მოითხოვა რაც კი შეიძლება და რაც კი შესაძლებელია ყველაფერი მე მხოლოდ მე მომყიდეთო და ნუ აი ამ ესეთ მამხელა შენაძენმა და ესეთ ერთდროულად მიღებულმა თანხამ გაუმჯობესა ჩვენი ბიჭის ფინანსური მდგომარეობა და ამავდროულად ნუ მთელი პარიზში ნუ ატყდა მითქმა მოთქმა ამ ამბებზე და ну кое се хтеба რომ ჩვენს ბიჭს თუ წარუდგენენ შენს თავს ეს უკვე ძალიან დიდი პატივია და სადმე რომ თქვა რომ აი გუშინ ვახშმად ვიყავი იქ სადაც მესე მანეც იყო ну ეს საერთოდ ეს დიდი თავმოსაწონებელია თუ მანესთან ერთად სადმე დაჩექინდები და კიდევ ერთი კარგი ნაცნობა გაიბმება ამასობაში ჩვენი ბიჭი მოხდება ნინა დევილარის სახლში ნინა დევილარის სახლში იკრიბება პარიზის მთელი ბოჰემა და აქ ნინა მაინც ამ ერთ ყურადღებას არ აქცევდა იმას ვინ იქნებოდა სტუმარი და ვინ არა მას სავსებით აქ მაყოფილებდა ის რომ რაღაცა გარკვეული ურთიერთობა და სადღაც შორიდან მაინც უნდა ცნობოდათ მის სტუმრებს ხელოვნება და ის უნდა ისინი უნდა ყოფილიყვნენ მხიარულები ნათ უნდა შეძლებოდათ რაც შეიძლება ბევრი ხმაურის გამოცემა ბევრი მხიარული ხმაურის გამოცემა და ნუ ლექსები უნდა წაეკითხათ და მოკლედ რაღაც ნაირად უნდა გაერთოთ ნინა და აი აქ აი ესეთ ერთმანეთგან უაღრესად განსხვავებულ ადამიანებს შორის და ამ წრეში ტრიალებს ჩვენ ედუარდ მანე არის ის ერთ-ერთი მუდმივი სტუმარი არის ნინას სალონისა აი აქ ის გაიცნობს ინგლისური ენის პედაგოგს რომელიც ლიცეუმში ასწავლის და რაღაცა საოცრად დახვეწილია როცა საოცრად დახვეწილი მეტყველება აქვს და როდესაც ლაპარაკობს ფრაზებს წარმოთქვამს ესეთი გარკვეულწილად ცოტა ესეთი შემგონებლური, მაგრამ ძალიან საინტერესო სასიამოვნო ტონი აქვს, მაინც მიუხედავად ამ შემგონებლური ტონისა და ეს კაცი, რომელსაც ჩვენი ბიჭი გაიცნობს, ეს მეორე ბიჭი არის სტეფან მალარმე, კიდევ ერთი კარგი ბიჭი. ის 10 წლით უმცროსია მანეზე, მაგრამ აი ამ შემთხვევაშიც როგორც ბოდლერსა და მანეს შორის ყისერად გაიბა მეგობრობა და მეგობრობა მე მგონი სხვანაირად არ ცხდება, ან მაშინ მე მეგობრდები და ან მე უბრალოდ არაფრის კეთების გამო ერთად ჩაისვამთ და ისე ვითომ მეგობრები ხართ და ნუ მათ შორის გაიბა ესეთი მეგობრობა ისინი ყოველდღე ნახულობდნენ ერთმანეთს მანესთვის წარმოუდგენელი იყო რომ მალარმე ყოველდღე არ ენახა და მანეს მიმართ მალარმეს ჰქონდა რაღაც ისეთი ძალიან მოწიწებით შესციცინებდა და აღფრთოვანებული იყო მისით და ეს ძალიან სიამოვნებდა ედუარდ მანეს და აი ესე ყოველდღურად ნახულობდნენ ისინი ერთმანეთს და ეს არ იყო უბრალო გაჩერება მალარმესთვის ყოველდღე როდესაც ის ლიცეუმიდან მოდიოდა აი ეს არ იყო უბრალო გაჩერება მისთვის მანეს სახელოსნოში შევლა ეს იყო სუფთა ჰაერი მისთვის და ის აღფრთოვანებული იყო მისი როგორც ფერმწერით მისთვის მანე იყო ფერმწერი და მისი ხედვა იყო მანეს ხედვა სტეფან მალარმესთვის იყო ახალი ესეთი აბსტრაქტული და ხელშეუხებელი ქალწულებრივად ჯერ კიდევ ხელშეუხებელი რაც მისგან არაუბრალო ფერმწერს ქმნიდა არამედ მას ერთადერთ ფერმწერს მას ხდიდა არა ფერმწერად უბრალოდ არამედ ერთადერთ ფერმწერად ასე თვლიდა და აღიქვამდა მას პერუში როგორც გვარწმუნებს სტეფან მალარმე თუმცა სტეფან მალარმე ედუარდ მანემ მოხიბლა არა მხოლოდ თავისი ნიჭით, არამედ იმ თავისი ესეთი ძალდაუტანებელი მანერით, როგორც მას ახასიათებდა. და საერთოდ ის ძალიან გულკეთილი ადამიანი იყო, ძალიან გულუხვი ადამიანი იყო. აი მონესთან უნდა გადავინანცლოთ, მანე და მონე უნდა შევახვედროთ ერთმანეთს და მონე ძალიან დიდ პატივისცემას იწვევდა, კლოდ მონე ედუარდ მანეს ძალიან დიდ პატივისცემას იწვევდა, კაცს რომელსაც არ ჰქონდა მარტივი ცხოვრება და არ ჰქონდა ესეთი დალხენილი ცხოვრება, მაგრამ რომელსაც ჰქონდა ესეთი საოცარი სიმხნევე და
ქალახის სიჯუტე, რომელსაც საუკუნეებია ტიპავენ და მაინც ამოდის და ეს ძალიან დიდ პატივისცემას, არამხოლოდ პატივისცემას იწვევდა მონე მანეში, მანე მას ყოველთვის ეხმარებოდა და ძალიან ხშირად კლოდ მონეს მდგომარეობა სასურველი იყო, რომ ბევრად უფრო უკეთესი ყოფილიყო ფინანსური, იმიტომ რომ ну საოცარ ბარათებია რომ რომელსაც ის გამუდმებით უწევს რომ მისწეროს კლოდ მონეს უწევს რომ კლოდ ედვარდ მანეს მისწეროს და ის წერს მანეს რომ უფრო და უფრო რთულად არის ჩემი მდგომარეობა ორი დღეა უკვე ჯიბეში გროში არ მაქვს და არც კრედიტი არ მაქვს უკვე არც ყასაბთან და არც მეფუნთუშესთან და ხომ არ შეგიძლიათ რომ გამომიგზავნოთ 25 ფრანკი შემდგომ მომდევნო ბარათში წერს რომ მე ძალიან დათრგუნული ვარ შინ საღამოს დავბრუნდი და ჩემი ცოლი შეუძლო დამხვდა და ხომ არ შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ გევედრებით არ დამტოვოთ და მანე ყოველთვის ეხმარებოდა მონეს და არასოდეს არ ყოფილა რომ ისთვის უარი ეთქვა ან ესეთი გულგრილი დარჩენილიყო მისი რაიმე თხოვნის მიმართ და ეს ერთი ცნობილი იყო ამით, რომ ძალიან გულუხვი და გულკეთილი იყო. და ჩვენ მივადექით იმ ამბავს, რომ აი კლოდ მონეს ცოლი ყავდა ცოტა ხნის წინ შეუძლოთ და ახლა უკვე ჩვენი ბიჭი ედვარდ მანე არის შეუძლოთ მას საბოლოოდ ისე იქნება რომ მას აწუხებს ფეხი, მას უჭირს მოძრაობა, ეს მერე ეს ყველაფერი გადაიზრდება განგრენაში, მას დასჭირდება ფეხის ამპუტაცია, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა და ეს იქნება საოცარი პერიოდი, იმიტომ რომ მას გამუდმებით აწუხებს ტკივილი, მაგრამ ის გამუდმებით ცდილობს იმას, რომ აი ამ ტკივილს არ მასაც აქვს ეს ბალახის სიჯუტე, რომელსაც საუკუნეებით იბავენ და მაინც ამოდის და ის პირიქით ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე გაივლის, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ის გამუდმებით ისევ და ისევ აგრძელებს ხატვას, ის ისევ და ისევ ქმნის ნამუშევრებს და ნუ აი ეს თავშეკავება, რასაც ის საზოგადოებაში იჩენს, რომ არ იმჩნევს არც ტკივილს და არც ავადმყოფობას, მე უკვე ზოგჯერ შინ იფეთქებს და ამოხეთქავს და ის ერთხელ გაცოფებულიც კი ეტყვის დედას, რომ საერთოდ რა საჭირო ბავშვებს გაჩინათ, თუ კი მათ ასე ცუდად აკეთებენ და ასე ავად უნდა იყვნენ ისინი და ნუ გამუდმებით უწევს მას სხვადასხვა პროცედურების გავლა და ნუ აი პროცედურების და მიუხედავად ის ცდილობს, რომ თავი გაირთოს რამენერად, ის თავის მეგობრებს წერს ბარათებს, სუზანას სონეტებს უკრავს მისთვის, ის ბარათებში თავის მეგობრებს ნახატებსაც ამატებს ამ ბარათებში, რასაც მათ უგზავნის და აი ესე რამენაირად ცდილობს, რომ თავი შეიქციეს და ის ერთ-ერთ ბარათში წევს, რომ ხამანსკასავით წევარ მზეზე, ცხადია თუ კი მზე არის და უმეტეს დროს ვატარებ ჰაერზე და მართლაც რომ სოფელში ერთადერთი მხოლოდ ის არის, რომ იქ ცხოვრებ, მოვალე არ ხარ რომ იქ იცხოვრო. Ცამუნა მანიშნებს, რომ დროა უკვე ამ საათში დავასრულოთ საუბარ და მომდენო საათში შევხვდეთ ერთმანეთს. არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეზე. გცელდება ჩვენი გადაცემა და ვაგრძელებთ საუბარს ედვარდ მანეს შესახებ და ჩვენ შევჩერდით იქ, რომ ედვარდ მანე შეუძლოდ არის მას ფეხი გამუდმებით აწუხებს და ცდილობენ, რომ როგორმე მას ეს ტკივილი შეუმსუბუქონ, მას ძალიან გადაადგილებას კი უჭირს უკვე თანდათან უარესება მისი მდგომარეობა, ანუ მისი ავადმყოფობა პროგრესირებს, თუმცა ის არნებდება და ყველანაირად ცდილობს, რომ აი როგორმე ის მაინც აგრძელებს მუშაობას, თუმცა ხალისი და სურვილი იმდენი აღარ აქვს და ზოგჯერ არის ისეც ხდება, რომ შუაგზაში ატოვებს ამ მუშაობას, შუაგზაში წყვეტს, მაგრამ მაინც ყველანაირად ცდილობს, რომ არ დააჯაბნინოს თავი ავადმყოფობას. ივლისში 1891 წლის სტეფან მალარმე მას თხოვს, რომ რამოდენიმე ილუსტრაცია გააკეთოს მის მიერ, სტეფან მალარმეს მიერ თარგმნილი ედგარ პოსათვის და მანე პასუხობს, რომ ხომ იცით როგორ მიყვარს თქვენთან ერთად
საცურაოდ გამგზავრებოდეთ თქვენი განკარგულებები შესრულება, მაგრამ ახლა ეს ჩემს ძალას აღემატება. Მე არ გზნობ იმ თავს ისე, როგორც საჭიროა იმისათვის, რომ თქვენი თხოვნა შევასრულო სათანადოდ. Თუმცა რამოდენიმე ხნის შემდგომ ის გადაიფიქრებს და Stepan Malarmes მისერს ვეცდები ვიყო პოეტისა და მთარგმნელის სიმაღლეზე და შევეფერებოდე პოეტსა და მთარგმნელს მე როგორც მხატვარი და გთხოვთ რომ ჩემს გვერდით იყოთ იმისათვის რომ შთაგონება მეწიოს თქვენი წყალობით და მე აღარ ველაპარაკები იმაზე რამდენად ხშირად ჭირდება მას ექიმის დახმარება რამდენად უფრო და უფრო რთულდება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და თელმა პარიზმა უკვე იცის ეს ამბავი და გაზეთებშიც წერენ და მე ანრი პერუშო ხალისობს რომ ლამის გაზეთებმა აცნობეს თავად მანეს როგორც ცუდად იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ის თავად კი თავს იკავებდა და მაგრობდა მაგრამ გაზეთებმა აცნობეს არა არც ესე კარგად ხართ მესი მანეო თუმცა მანეს გაზეთების გარეშეც ძალიან კარგად იცოდა უბრალოდ როგორი სასემონო დასაკითხა საკუთარ თავზე ესეთი ამბები ხომ წარმოგიდგენიათ და ახდება ერთი ამბავი, რაც მანეს განაწყობს ესე მიუხედავად იმისა, რომ ტკივილი არ იკლებს, მას განაწყობს სამუშაოდ და მას ახალი გეგმები უჩდება და ახალი იმედები უჩდება და ეს ამბავი არის ის, რომ ჩვენი ბიჭის მეგობარი ანტონენ პრუსტი ხდება ნატიფი ხელოვნების მინისტრი და ამერიდან პერსპექტივა იმისა, რომ ჩვენს ბიჭს მიანიჭონ საპატიო ორდენის ლეგიონის კავალერი, ჩვენი ბიჭი გახდეს საპატიო ლეგიონის ორდენის კავალერი, ძალიან ისეთი არის ყველანაირად შესაძლებელი რაკი ანტონენ პრუსტი არის მინისტრი და თავის დროზე ბოდლერი ამბობდა რომ დათანხმდე ჯილდოს ნიშნავს იმას რომ აღიარო რომ სახელმწიფოს და მმართველს სახელმწიფო მმართველებს აქვთ იმის უფლება რომ შენ განგსაჯონ შენ მაგრამ ჩვენ ბიჭი სხვანაირად უყურებდა ამ ყველაფერს და ძალიან ხშირად ის დაბობდა ედგარ დეგასთან ამ თემაზე დაბობდა ის ეუბნებოდა ედგარ დეგას ერთხელ როდესაც დეგამ გამოთქვა უკმაყოფილება მათ ერთ-ერთი ჯილდოსთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთ ბატონს გადასცეს და მას ჩვენმა ბიჭმა უთხრა, რომ ძვირფასად ჩემო ჯილდოები რომ არ ყოფილიყო, მე მათ არც დავაწესებდი, მაგრამ ჯილდო არსებობს და უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენ წარგვადგინონ ამ ჯილდოზე და ამით ჩვენ გამორჩეულები ვიყოთ ხალხის მასისაგან. ეს აუცილებელი ეტაპია და ამავდროულად ეს იარაღია. მე დაჯილდოვებული არ ვარ, ხომ მაგრამ ჩემი ბრალი ხომ არ არის ეს, მაგრამ გარწმუნებს, თუ კი მე შევძლებ და მივაღწევ ამას, თუ კი მე შევძლებ, მე ამას მივაღწევ და ამის მისაღწევად ყველაფერს, ყველაფერს გავაკეთებ, რაზეც ედგარ დეგა მიუგო. ფუ, ესეც ვიცოდი, როგორი ესეთი ჩვეულებრივი ბურჟუა ხარ შენ. და აი მან იცოდა, რომ ედუარდ მანე იყო, უკვე იცოდა, რომ ედუარდ მანე იყო, მაგრამ აი ჰქონდა მას ეს სურვილი და ეს წითელი ბაფთა, რაღაცა სულ რაღაცა 3 სანტიმეტრის წითელი ბაფთა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან ისეთი ღირებულება ჰქონდა მისთვის ამას და ანტონენ პრუსტმაც იცოდა ეს ძალიან კარგად, როგორ გააბედნიერებდა მის მეგობარს ეს ორდენი და ამ ორდენის ძაზე ხელის მოწერა ხო საერთოდ ცალკე პრობლემა იყო და იყო იქ გაწევ გამოწევა და მართლაც ანტონენ პრუსტი რომ არ ყოფილიყო ხანმოკლე დროით ნატიფი ხელოვნების მინისტრი არავინ მანეს ამ ორდენზე არ წარადგენდა და ამ ორდენმაც არ გვიშველა იმიტომ რომ ჩვენი ბიჭის ჯანმრთელობა თანდათან უფრო უარესდება იმდენად შეუძლოდ გზნობს ის თავს რომ საერთოდ ბარათებზეც კი აღარავის აღარ პასუხობს და
ჯამრთელი ხალხის დანახვაც კი აღიზიანებს და ერთ-ერთი კონსერჟი, რომელიც ცდილობდა, რომ რა შეიძლებოდა გამოეხატა მანეს მიმართ თავისი პატივისცემა და თავისი კითილგანწყობა, მანე მითხოვა, რომ ნუ მეტის მეტად ჯამრთელი გარეგნობა აქვს და იქნება აღარ მომინახულოსო. Nu man șetkina Anderzi, raki jamtelba uarestebode, magram Anderzi șetkina sula tsarnișnav drum is apirebda danebebas da danebebuda avadmqopobas. Tumca avadmqopoba tavis eshveboda da nu tel parishi daerkha khma, rom Eduard Manedzelian sheuzlod aris. Kalmil Pisaro tavis vashsats tserda mis shesakhep rom Manedzelian sheuzlod aris. Da, Camil Pisaru amaze tavis vashs 29 marts tserda da amas degats ganitsdida degats tserda rom nu mane saertsot tsudat aris. Da, 1893 წლის 30 აპრილს, როცა ამყობა დაღებულ სალონში, სადაც ძალიან ბევრი რატკინეს ჩვენ პიცგული, უნდა გახსნილიყო, უნდა გახსნილიყო სალონის გამოფენა, უნდა გახსნილიყო კიდევ ერთი. ესე საზოგადოებამ შეიტყო, რომ ედუარდ მანე გარდაიცვალა. ედუარდ მანე, რომელიც წინააღმდეგ გაისწორა და სალონში ძალიან ბევრჯერ ყოფილა ავი აზრი გამოთქმული და ცუდი აზრი გამოთქმული, ეს ძალიან კარგი ბიჭი გარდაიცვალა და მეორე დღეს მისი გარდაცვალებიდან ედგარ დეგამ თქვა, ჩვენ არ ვიცოდით თუ რაოდენ დიადი იყო ის და მერე ნელ-ნელა, ძალიან მალე არა, მაგრამ ნელ-ნელა ყველამ შეიტყო, ვინსაც არ სჯეროდა და ვინც არ აღიარებდა, შეიძლება მათ ისე ძველებურად არ აღიარებდნენ, მაგრამ მერე კარგმა ხალხმა და საქმეში ჩახედულმა ხალხმა შეეცადა, რომ ყველასთვის გაეგებინებინათ, როგორი კარგი ბიჭი იყო ეს ედუარდ მანე და თუნდაც ამ ხალხის დამსახურება, რომ დღეს ჩვენ საღამოს ევლაპარაკობთ ედუარდ მანეზე და ვცდილობთ, რომ ისევ და ისევ არასულელი ხალხი გავხადოთ პოპულარული და ცნობილი, არამედ კარგ ბიჭებზე ველაპარაკოთ, რომლებიც შეიძლება უჩვენოდეთ ძალიან ცნობილები და პოპულარული ბერენ გადაცემას, როცა ვაკეთებ ძალიან ხშირად ფიქრობ, რომ რა შეიძლება თქვა. თუნდაც აი დღევანდელი გადაცემა ედუარდ მანე, მაგრამ მე მახსენდება, რომ არიან ახალგაზრდა ადამიანები, ან ძალიან ახალგაზრდა ადამიანები, რომლებსაც შეიძლება ჯერ კიდევ არ სმენიათ იმდენი, რამდენიც სხვებს სმენიათ ედუარდ მანეს შესახებ, თან კარგი ბიჭები და გოგოები იმითაც გამოირჩევიან, რომ რამდენიმე ხნის წინ რაღაც ფილმი ნახე მოცარტის შესახებ და სიმართლე გითხრათ, ვფიქრობდი, რომ რატო ვუყურებ დოკუმენტურ ფილმს, როცა სხვა რა არაფერი მუსიკალურ სკოლაში რამდენი მასწავლეს მის შესახებ და მერეც რამდენი რამ გინახავს და გისმენია მის შესახებ, მაგრამ აი კარგი ბიჭების და კარგი გოგოებისთვის ეს არის, რომ რა თქმა უნდა ბევრი იცოდით მათზე, არ არსებობს მაინც ყოველთვის რაღაცა ახალი და სხვაგვარი აღმოჩნდება და გამოჩნდება მათ შესახებ. ჩვენ გადაცემა დასრულდა, მადლობას გეხმის ყურადღებისთვის. დღეს უკვე ღამის 12 საათის შემდგომ ისევ მიჟამი მინაშვილი კოდექს აუდიოცი შემოგიერთდებათ და ისევ ესე ცოტა საშიში ღამეები გვექნება ჩვენ გრაფ დრაკულასთან ერთად. მადლობა ყურადღებისთვის, გემშვიდობებით, უსმინეთ რადიო იმიც. Кто сагамоеби радио имеце.